ეს არის მეოთხე ნაწილი ომების. დავიწყოთ. დავიპყრო ახალი ტერიტორიები: ეგვიპტე, შემწვანთეთრო, ომი. ეი, რუმინეთო, მოდი იტალიას დავუწყოთ ომი და დავიპყროთ, გავუყოთ. კი, კარგი აზრი იქნება, დავუწყოთ. ჰე, რუმინეთო, მოდი მეგობრები ვიყოთ. კი, ვიყოთ. მონღოლია და ჩრდილოეთ კორეა ომი. თქვენ სამოქვეყანო ომს გიძღერით, რადგან მინდა ჩემი ისტორიული ტერიტორიები დავიბრუნო. ომი. მე ხო ვარ კონტინენტი, იმდენად დიდი ვარ და ჩემთან ხო შედის ვიღა რაღაცა ქვეყნები. იმ ყველას ვუცხადებთ ომს. ომს გიცხადებთ. სახეთ კორეა, მე გიცხადებ შენ ომს, რადგან მე მინდა დავიბრუნო ჩემი ისტორიული ტერიტორიები. 1000-იანებიდან არ გიყო, მე რო ახლა რომ მიცხადებ ომს. და შენც ფილიპინებო, შენც გიცხადებ ომს. No! ისე გავაკეთებ, რომ იაპონია წითლად იყოს, სახეთ კორეასა და ფილიპინებს, თორემ ფილიპინები თეთრად იყოს, რადგან არ გამოჩნდება კარგად თეთრზე. კაი, გავაგრძელებ. თქვენ პატარა ქვეყნებო ომი. მე მინდა ისტორიული ტერიტორიები დავიბრუნო. ამერიკა ომი.